ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ ბევრი უზარმაზარი კომპანია, როგორიცაა Apple, Samsung-ი, Google-ი, Pixel-ი და ასე შემდეგ იყენებს AI-ს. აქამდე შეიძლება გეფიქრა, რომ ChatGPT აგახევდა სამსახურს, მაგრამ იქნებ ეს მომავალი უფრო ახლოს არის, ვიდრე ჩვენ გვეგონა. მეგობრებო, დღეს ვსაუბრობ Tesla-ს შესახებ, რომელიც კვლავ ცდილობს სამომავლო ტექნოლოგიების შექმნას. ილონ მასკმა წარმოგვიდგინა არაჩვეულებრივი და ოდნავ საშიში სიახლეებიც. რობოტაქსი და ახალი ჰუმანოიდი რობოტი Optimus. ზათხართ მომავლისთვის, გავარჩიოთ რა ხდება Tesla-ს სამყაროში. თუ არ იცით, ილონ მასკის სცენაზე Cybercap-ით გამოჩნდა და პროექტი რობოტაქსი ოფიციალურად დაიწყო. ეს რობოტაქსი საჭისა და პედლების გარეშე იმუშავებს. შეგეძლება დაიძინოთ და დანიშნულების ადგილზე მისვლის შემდეგ გაიღვიძოთ. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, Yandex, Bolt-ს, Uber-ს, ყველაფერს გადაუჯოკრა. ასევე მასკი ამბობს, რომ მომავალი დიდებული იქნება და რაღაცით ტონი სტარკის მამასაც მაგონებს. მაგრამ ჯერ არ იჩქაროთ, ეს პროექტი 2026-27 წლებში დაიწყება, ჯერ დრო გვაქვს. ამასთან ერთად, ინვესტორებსაც კითხვები აქვთ, უკვე 9 წელია თვითმართვის ტექნოლოგიაზე მუშაობს Tesla, თუმცა ასევე ყავს კონკურენტები, როგორიც არის Waymo და GM Cruise, რომლებსაც უკვე აქვთ ამ თვითმართვის ტექნოლოგიები და უკვე ოპერირებენ ქუჩებშიც. ამ ივენთის შედეგად Tesla-ს აქციები სამწუხაროდ 9%-ით დაეცა და თუ არ იცით, 9% ამისთვის ძალიან დიდი რიცხვია. ამის მიუხედავად Elon Musk-ი აპირებს, რომ გააკეთოს ასეთი სერვისი, სადაც ხალხსაც შეიძლება გააქირაოს თავისი Tesla ავტომობილები და ამ გაქირავებით საკუთარი შემოსავალიც ჰქონდეთ. ღონისძიებაზე Tesla-ს ახალი ჰუმანოიდი რობოტი Optimus-ი სტუმრებს სასმელს უსხავდა, ცეკვავდა და დაბადების დღის სიმღერასაც უმღერდა. თუმცა როგორც ჩანს, ეს ყველაფერი ისეთი რეალურიც არ აღმოჩნდა, როგორც ჩანდა. რობერტ სკობლმა სოციალურ ქსელ X-ზე, ანუ Twitter-ზე დაწერა, რომ ეს რობოტები რეალურად შორიდან ადამიანების მიერ იმართებოდნენ. თუმცა ინჟინერებმა დაამტკიცეს, რომ რობოტის სიარული AI-ის მეშვეობით ხდებოდა. საიდან ვიცით, რომ ეს ინფორმაცია რეალურია და მართლა ადამიანი მართავდა ამ რობოტს? აი, აქ არის ზუსტად საკითხი. Optimus-მა სტუმარს უთხრა, რომ დღეს მე ადამიანი მეხმარება, მე ჯერ სრულიად დამოუკიდებელი არ ვარ. მასკმა განაცხადა, რომ ამ რობოტის ფასი იქნება $20,000-დან $50,000-ამდე, რაც მას რეალურად ყველასთვის ხელმისაწვდომს გახდის. და თქვენ რას ფიქრობთ? ანუ შეიძენდით თუ არა ეგეთ რაღაცას, ან რაში გამოიყენებდით? მე ამ გავაგზავნიდი მაცურისკენ, ლუდი რომ მოეტანა, მაქსიმუმ სხვა არ ვიცი, ან დაელაგებინა. თან ასევე დარწმუნებული ვარ, გამოსვლისთანავე AliExpress-ზე გამოვა თითქმის მსგავსი ვერსია, ნუ რობოტი არა, მაგრამ Bluetooth speaker-ი კი იქნება. Elon Musk-ი ამბობს, რომ Optimus რობოტი რევოლუციას მოახდენს მთელ მსოფლიოში და ყველას მოუნდება მსგავსი მეგობარი. მაგრამ სამწუხაროდ Tesla-ს ისტორიაში არაერთი დაპირება დარჩენილა ხოლო სიტყვებად. მაგალითად 2019 წელს, როდესაც მასკმა განაცხადა, რომ 2020 წლისთვის უკვე ეყოლებოდა მსოფლიოს რობოტაქსები. ამასთან ერთად თვითმართავ ავტომობილს ჯერ კიდევ აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. მაგალითად იყო უკვე შემთხვევა, როდესაც ერთმა მანქანამ მოტოციკლისტი დააზიანა და სამწუხაროდ ეს მოტოციკლისტი გარდაიცვალა იმის გამო, რომ ძღოლი მესიჯებს წერდა მართვის დროს და რეალურად არ მართავდა მანქანას. მესმის გასაგებია, რომ Tesla ცდილობს შეცვალოს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება AI რობოტაქსებით, რობოტებით და AI-ზე დაფუძნებული ტექნოლოგიებით. მაგრამ შეძლებს თუ არა ეს კომპანია ასეთი მასშტაბური პროექტების ბოლომდე მიყვანას, ეგ არის ყველაზე დიდი შეკითხვა. და ამას ზუსტად გვიჩვენებს დრო. თქვენ რას ფიქრობთ? მსათხართ ასეთი თვითმართავი ტაქსებისთვის და რობოტებისთვის? გაგვიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში და თუ მოგწონთ მსგავსი კონტენტი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. ვიცი, კი ეს ვიდეო ჩემი კონტენტისგან რადიკალურად განსხვავდება, მაგრამ მინდოდა ამ თემაზე მაინც მელაპარაკა და მეცნო თქვენთვის ეს ერთ-ერთი უზარმაზარი ნიუსი. მოკლედ ერთი რამ ნათელია. თუ ილონ მასკი რეალურად შეძლებს ამ პროექტის განხორციელებას და შემოუშვებს რობოტებს, თვითმართავ ტაქსის და ყველა ამ AI ტექნოლოგიას, დასჭირდება მას რეალურად უზარმაზარი რეგულაციები. თორე აღმოჩნდებით ისეთ სიტუაციაში, როგორც ერთ-ერთ Will Smith-ის ფილმში, რაც დიდად არ გვაწყობს. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი ამ თემაზე, რას ფიქრობთ? წაგვართმევს თუ არა სამსახურს, გაცვლის თუ არა მეგობრებს და გაგვიმარტივებს თუ არა ცხოვრებას? ყველაზე კარგი კომენტარი დაიმსახურებს შაურმას, ვირტუალურ შაურმას გამოგიგზავნით ფუსტით. სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის, ნახავთ შემდეგ ვიდეოში.